Dres komunikácie by serovnuli komisii Sakmianovi Šemstavleli, droje by Tisagamu zjebol komisii s domac Gajimarta. Organizácia Sartašovcov Gamčovalovo Sakartolom Caravdina informácia am komisii s Sakmianovi z monitoringi s ČDGB Zešega centrum. Komisia parlament, Sagamu zjebol komisia parlament, či cotach nistin šeik na dama Satavaši udgas Tina Hidašeli. Hidašel ma drevandol s doma zem i sa obrama galita Tina Heli suplebis periodči telekompanie bis da finansebis kemebze. სახელმწიფო ბიუჯეტიდან სხვადასხვა ტელევიზიების სუბსიდირება. ამ თვალსაზრისით გამოთხოვილი გვაქვს ჩვენ ინფორმაციები, როგორც ტელევიზიებიდან, ასევე შესაბამის სამინისტროებიდან, რამოდენიმე ძირითადი ხაზი აქვს. ერთი ეს არის სარეკლამო კამპანიები, რომლებიც მიმდინარეობდა ტელევიზიებით და რატომღაც თვლიდა, მაგალითად თბილისის მერია, რომ რაღაც კონკრეტულ მომსახურებას, როდესაც კარგ სოციალურად ორიენტირებულ კონკრეტულ მომსახურებას იწყებდა და თბილისელებისთვის უნდა გაეგებინებინა, ამას ანთავსებდა მხოლოდ ორ ტელევიზია, სამ ტელევიზიაში, უკაცრავად საზოგადოებრივ მაუწყებელში და რუსთავი ორი იმედში, მაგრამ არ ანთავსებდა მაგალითად ტელევიზიაში, რომელსაც მხოლოდ თბილისზე აქვს ლიცენზია და მხოლოდ თბილისელები უყურებენ, მაგალითად კავკასიაში არ მიქონდა არასოდეს მაესტროში. ესეთ შემთხვევები ძალიან ბევრია, შემდეგ უკვე სამინისტრო, როდესაც მიდიხარ, ჩვენ ნახოთ, ამას დავითვლით, ნახავთ, როგორ იყო ეს პროპორცია, რა მოხდა არჩევნების შემდეგ, როგორ აღმოჩნდა, რომ არჩევნების შემდეგ პირველად დაიწყო თბილისის მერი ამ სხვა კომპანიების მომსახურებითაც სარგებლობა.